დელი 8 საათია მეგობრებო, დევასკუნცელოებში მივდივართ და გაბრიელი ცოტა მგონია რომ გამოუძინებელია და ამიტომ ესეთი რაღაცა საშუალება მაქვს იმისთვის რომ გამოვაფხიზლო. წავედით. დილის 8 საათია და ჩვენი დღე იწყება დევასქულით, მეგობრებო. ესე არ ჯობია ცეკვე აქტიურად. აი ამ ჯერ ბებონცულებს უნდა გაუვაროთ. მოკლედ ეხლა კარებს გავაღებ და შენ ტილო მომაწოდე რომ შუშები გადავწმინდო და ნახე რამდენ კურკლებს აყრიან ბიჭო რა. ეს სადღა დავაყენო ბიჭო, სადღა დავაყენო. ესე იგი ზუზე დატრაწავენ ჩიტუნიები რა. მანამ დედაჩემენცულები გამოვიდოდეს, რამე თუ ბარემ იქეთკენ მყავს კლინიკაში გამოსაკვლევად. ჩვენი მანქანა ცოტათი უფრო გავალამაზოთ, თორე ჩიტები ისეთ სატრაწავენ, აი გადავრეცხე. კაროჩე მე ეხა გამოვიწერ ხელის ის რო არის რა კერხერი. მე მგონი ეგ გაამართლებს და ეს ტრაწიანი ჩიტები ვეღარ შემიშლიან ხელსა. ამასობაში ჩემი დედუნაც გამოვაგე იქ არის. აა ჩემი მშობლები ნახე როგორი მობილიზებულები არიან დედა ჩემი და მამა ჩემი, ესე იგი 9 საათზე რო ვუთხარი ჩემ დედიკოს, ზუსტად 9-ზე ესე იგი ზეზეა რა. დაბრძანეთ ქალბატონო ირინა. დემურა თქვენც მობრძანდებით? გაჩნია, აბა რა ამბავს მოვიტანთ, არა? დაბრძანდი, კარგ ამბავს მოვიტან. შემართებით კი არა. ხო, არა უშავს, ასე გილიოტინაში თავს არ გაყოფინებენ, არ გინდა ეს ინდური სერიალები რა. დაჯე დემურა, დაჯე. ისა მოუწევს ახ დაფინანსებულია რამდენი ხანია თუ ვიყარ მე. ო და всё. აჯაზებს მოკლედ დევასქული მეგობრებო, ძლივს დავაყენე მანქანა, ძლივს დავაყენე მანქანა, პარკინგის სისტემა შეუცვლია და გაბრიელი მარტო გამოუშვი, ფაქტიურად პროსპექტიდან მარტოკა მოვიდა რა. კარგია რომ გოგონებს შენებლობა, მაგრამ ძალიან ხმაურია რა. მოკლედ ბავშვებს არ ესმით რასაც ასწავლიან. ნუ ცოტა დაუწიეთ მეგობრებო. წაწვა აბა რა, ესე გინაცვლა. დევასთან ბავშვები მალე ფრენას ისწავლიან. They believe they can fly. Do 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 do. მართალია, სხვის რამეებზე უნდა სწავლობდე, გაბრიელს უმაგას ვეუბნები. ბრძენი მაშინ ხარ, როცა სხვის შეცდომებზე სწავლობ, მეგობარო. უყურე, დააკვირდი და იგივე შეცდომას არ გაიმეორებ. განა იმიტომ რომ ამპარტავანი ხარ და მე როგორ, უბრალოდ სხვის შეცდომას რო ხედავ და იგივე რო გაქვს გასაკეთებელი. თუ ჭკვიანი ხარ, არ დაუშვებ იგივე შეცდომას. ეს არის ბრძნული მიდგომა და მეთოდიკა. მეთოდიკა ძალიან მაგარი მეცნიერებაა. ესე გააკეთებს, ესე რო გააკეთებს და დაიჭერს გუნდს და სწორია, კარგია, ესე იგი იმდენად ცადო შენ გაკეთება. მან დადგებით ერთმანეთს ელავა გუნდს ამოაგდებ, გადეში იხლარდებით, უყურე თუ არ გიხსნას. ესე რომ რას, როგორ არა იქ. გაბიო, ხო? ესე ერთ დავდგეთ, ცოტა შორს დავდგეთ. აი ეგ. წავიდა. აი ეგ. ო, როგორი ლამაზი ვარჯიშია, ბიჭო. თითქოს არ არის ესეთი რაღაცა. არა, დემურა, რა სიტყვა. თითქოს არ არის რთული შესასრულებელი, მაგრამ რთული ვარჯიშია. ზუსტად თუ არ იმოქმედა და ზუსტად თუ არ შეძვრა ბურთის ქვეშ, რთული და შესასრულებელია. აი ეს მევასება კაკოს, წარმოიდგინე ხო დევა. რა ასაკის კაცია და ისეთ რაღაცას რო ასწავლის. ყველაფერს თვითონ აკეთებენ თურმანას და კაკოს. განა ისე რომ პროსტა უთხრეს. აი ესე თვითონ ამათან ერთად ვარჯიშობენ, ჩათვალენ, მგლები არიან. აი ხა ამათან თუ გულით ივარჯიშე, თუ ეწევი პროფესიონალებს. ერთი წამი დაიცადე. წავიდა. აი ხა ვიღაცა ამაებს უყურებს და გონია რომ ადვილი ვარჯიშებია. იცით რა რთულია? ჯერ იქ გადარბენა სწორად. ნახე რა სისწრაფე ჭირდება. არ უნდა აი ეს. ხო, აი ხელების უკნიდან გადატევნის პრობლემა გაბრიელსაც აქვს. აი იქიდან მოაქვს, საიდან. აბა პატარა თურმანა. პატარა თურმანა აყირავდა. აჰა, კარგია. აბა ვნახოთ მისტერ გაბრიელის ჯერი მოვიდა. თურმანა. პატარა თურმანა გლეხი. დაიჭირე, ცადე დაიჭირე. აი. 1 9 ყვითელი. ეხები? აი ხა სტოპ, წეღან ხო ვილაპარაკეთ, მაგრამ ეს რა? იცი რა, რომ აი განახოს რაღაცა, მაგრამ არა, არა. აი. გამოვიდა. დავ შენ აღარ წამოკვიდე. ყვითელი. აი რა. გაიჭირი, გაჭირი. გაიჭირი, გაჭირი. გაიჭირი, გაჭირი. გაიჭირი. აი ეს აი ეს პრობლემა აგიდა ეს და ეს ყვითელი. ყვითელი. ხო გინდა ფერები, წითელი. ყვითელი. გადავიდგე წითელი. ხო გინდოდა ფერი. აი და კაი რა. ავაკი, დაიჭირი. ავაკი, დაიჭირი. ჩემი! გამოვიდა. აი ყვითელი. აი, всё, ეგრე დაიჭირი. ხო. გამოვიდა, ადე, მალე, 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 მალე. აა. ბრავო! აი ეგრე მთელი სწორი იყო, კარგი იყო. გაიგე? მოდი შეგიკრა შეგიკრა. კარგი იყო. შეგიკრა, მოდი. კარგია, მაგრამ უკან ხდება. კაი, ბაკუ. აი ეს ხო მიდი. აი ეს კარგია, აი ხა ეგ ეგ წინ, ჯიგარი ხარ. არა, ბიჭებო, აი რამდე მიდი? ბიჭებო, აქ რატო მივდივართ უკან, იცი? იქნება კარგი. რა? აი აქ რომ მოვდივარ, ხო დავტექი. აი აქ ერთი წამი, აქედან რო გავრბივარ, აქედან რო გავრბივარ, აქ მომიწევს გადახტვა. ხო, ერთი აი აქედან რო ავდგები, ჩამოვედი და აგე? რა შეგენაცვალე რა. უკან და მერე. პროფესიონალის გაკეთებული სხვა რამეა რა. ერთი ნაწილი არ არის? თურმანა ყველას ჯობია ეხლა. აი რო შეხედავ. როცა გთიშია შენ არ ხარო და მე ბაბუამ და მისტერ გაბრიელმა მოვიწყეთ ტრაპეზი გენოვანწულებით. დაგვიმაჭვს აბა. მოდი ეხლა ვნახოთ, აი, ზიკენცო, ზიკენცო. მოდი ეხლა ვნახოთ რამდენი გადავიხადე სამ ფენოვანში, სამ წყალში და ერთ ქათმის ღვეზელში. ამოიღე ჯიბიდან, უკანა ჯიბიდან, უკანა ჯიბიდან, უკანსული. ტელეფონი? ნახეთ, აბა რამდენი გადავიხადეთ სამ ფენოვანში, ქათმის ხორცის ღვეზელში და 23 ლარი. 23 ლარი გადავიხადეთ სამ ცალ ხაჭაპურში, სამ ცალ წყალში ხო ვთქვი 5 ლარი. და ერთ ცალ ქათმის ღოზელცოში. რა ეგ ქათმის დავაწყობ არის? დღეს ეს. ეს ქათმის არის? ხო, თქვენი აზრით ძვირია? მალარია. მე მეძვირება პირადად. რა ღირს განა ეხლა რახან საგონტყოფოა ესე ძვირი უნდა ღირდეს ბიჭო? ხო ეგ არანაირი მე მგონი ნორმალური ფასია პრინციპულში. არ მოგწონს ძმა? თუ არ მოგწონს ფენოვანია აქ და თოხლები. ეს ეხლა დავარეზერვე, მიგრძენი შეიძლება არ მოგწონებოდა. მომთხოვნია. დაფასე არ უნდა დაადო, მაინც იყიდიან. კაი, არ გინდა ნუ გინდა. ჩემი ძმანცულები. შუქენცულები არ ენთება? და ჩემცულები რას უყურებ? არ უკვე ეგ. ელე? მე გაგა ტელევიზორი როგორ? როგორ გაზრდილია? აბა რა, როგორ? კამპოტი გააქ ნანა? ელე მოხვიდე სკოლი და აღარ მიგეხარ? კომპოტეული მინდა, მოდი მე შევხედები, თქვენ არ შეგახედებთ. რა არის? ვერ ვნახე ვერანაირი კომპოტეული. თუ ზემოთი. ო? ო, რამდენი. ნუ შენცო, მოდი გადმოვიღო. მე გადმოვიღო? ხო. სანზომცოში ვარ, სანზომცოში. ვერ მე. ხა?. ეს 2-3-ია შენი. ვიჩმა. ეს 2-3-ია შენი. ესტერ გაბრიელმა მე დამაცხებინა რაღაცეების თუ რა არის. დავიწყო? სტოპ ბიჭო. არა, არა. მეობრებო, მამაჩემს შეხედე, თითქოს არ უყვარს დონატი და ზოგადად ყნაპნული აქვს შოკოლადები სახეზე. რა? რა? თუმ არ მოწონს ხო დონატები? ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.